თბილისის მერი კახა კალაძე პარტნიორი ქვეყნების ელჩების საქართველოში ყოფნის აზრს ვერ ხედავს. ასე უპასუხა მან პროპაგანდისტული მედიის ჟურნალისტის შეკითხვას, რომელიც სალომე ზურაბიშვილსა და დიპლომატებს შორის გუშინ გამართულ შეხვედრას შეეხებოდა. კალაძემ ელჩებს დიფ სთეითის წარმომადგენლები უწოდა და ბოლო წლებში ქვეყანაში მიმდინარე რთულ პროცესებზე პასუხისმგებლობა მათ დააკისრა. ამ დიპლომატების ზოგადად არსებობას ჩვენ ქვეყანაში არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მხარე არიან. ეს არის დიფ სთეითის წარმომადგენლები საქართველოში, დიპლომატებს მას ნამდვილად ვერ უწოდებთ, თავიანთი განცხადებებიდან, ქმედებიდან გამომდინარე, თუ კი რაიმე მძიმე ფაქტი, უბედურება ხდებოდა ქვეყანაში წლების განმავლობაში, აი ეს არის ზუსტად მათი დამსახურება. და იმ მიდგომების და დამოკიდებულების შედეგი, რაც ჰქონდათ ამ ადამიანებს. თეთრზე შავს გვეუბნებოდნენ და ყოველთვის რაღაცა შენიღბული, შეფუთული პერფორმანსები, ვითომ ეს იყო დემოკრატიის ნაწილი. რეალობაში ზუსტად ეგ ადამიანები არიან ისინი, ვინც ქვეყანაში აღვივებს დაპირისპირებას, საზოგადოების გახლეჩვას, ექსტრემისტული ორგანიზაციების დაფინანსებას.